მივიწყებული კადრები, რომლებიც ახლა მის მეხსიერებაში თავიდან ცოცხლდება ბავშვობას ახსენებს, მაშინ როდესაც მამა დიდ ბაბუაზე უამბობდა. Ეს ნანახი მოკიცია. Სახში ეტყობა ბავშვობაში, იქოს დაბრუნდა რაღაცა კადრები. საბჭოთა კავშირის პერიოდში ნინო თურქესტანიშვილის ოჯახის წევრებმა დიდი ბაბუის პირადი არქივი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს გადასცეს. Სწორედ ამიტომ სახლში წმინდა აღმსარებლის, ეპისკოპოს სტეფანე კარბელაშვილის სულ რამდენიმე ნივთი თუ ფოტოღა შემორჩა. ნინო საქართველოს ეკლესიის უახლესი ისტორიის მკვლევართან ერთად ახლა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში წინაპართა არქივის გასაცნობად მოვიდა. Სახლში არის ძალიან ცოტა, არის 1-2 სურათი, ნუ ბებიის და რა თქმა უნდა ოჯახის წევრების. Ასე რომ ბევრი სურათი მე ნახე აქ. ეს უნიკალური საგანძური ქართული საეკლესიო გალობის მკვლევართა დიდ ყურადღებას იპყრობს. არქივის შექმნაში უდიდესი წვლილი კარბელაშვილების ოჯახს მიუძღვის. Მათ ქართული სასულიერო თუ საერო სიმღერები, კერძოდ კი ქართლ-კახური სიმღერა გალობა მოიძიეს და შეისწავლეს, ამიტომ საგალობლებს ხშირად კარბელა ან ტკილოსაც უწოდებენ. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული არის ვასილ, ანუ ეპისკოპოს სტეფანე კარბელაშვილის არქივი. მრავალ მხრივ საინტერესო, მაგრამ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის ქართული საეკლესიო გალობის მკვლევართათვის. კარბელაშვილების კილო იყო ცნობილი და პოპულარული. ყველაზე ცნობილი საგალობელი შენ ხარ ვენახი არის კარბელაშვილის კილო. Ის გამოსცა ვასილ კარბელაშვილმა 97 წელს და შემდგომ ფალიაშვილმა, ზაქარია ფალიაშვილმა შეიტანა თავის კრებულში, მცირედ იცვლებით, მაგრამ კილო შენარჩუნებულია შენ ხარ ვენახის და წარმოიდგინეთ ახლა ეს თვითონ კომუნისტების დროსაც კი ერთ-ერთი ისეთი საგალობელი იყო ძალზედ პოპულარული. შემდგომ წლებში, როდესაც ანჩისხატის გუნდმა დაიწყო ძველი კანონიკური საგალობლების აღდგენის პროცესი, კარბელაშვილთა კილომ ახალი სიცოცხლე შეიძინა, შემდგომ გავრცელდა, გამოიცა რამოდენიმე კრებული. ბევრი რამ მე არ ვიცი. შიშის გამო აყვებოდნენ ამას. ბოლშევიკების და კომუნისტების გამო, იმიტომ რომ ახლობლებისგან გამიგია, უბრალოდ მამა აღარაა ცოცხალი რომ გითხო. Არც ამბობდა ამას, ესეც ედგვარი შიში იყო, რომ არც უნდა ეთქვათ, ესეთი რაღაცები არ უნდა მოეყოლათ, ვის შთამომავლებიც იყვნენ. ამიტომ ძალიან ბევრი რამე, თურმე ესეც ახლახანს გავიგე, რომ იშხნელებს დადიოდნენ ოჯახში ჩვენთან. სანოტო კრებულებში 2000-მდე საგალობელი აღმოსავლეთ საქართველოს საეკლესიო გალობის კილოებს ინახავს. 1890-იანი წლების მიზურულს წმინდა აღმსარებელმა ეპისკოპოსმა სტეფანემ სამი კრებული გამოსცა. ის კირისი დაბეჭდვაც პოლიტიკურად დაძაბულ პერიოდში ვეღარ მოახერხა, არქივმა შემოინახა. სამი კრებული ეპისკოპოს ვასილის მიერ არის გამოცემული 90-იანი წლების მიზურულს მეოცე საუკუნის დასაწყისში, მაგრამ იგი ამზადებდა სხვა კრებულებსაც და სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ამის გამოცემა, შემდგომ იცით კომუნისტების დროს როგორ შეზღუდეს ჩვენი ეკლესია, მაგრამ აქ არის შემორჩენილი ამ ნაშრომების შავი პირები, ანუ ფაქტიურად ამ არქივს აქვს ძალზე დიდი მნიშვნელობა ქართული გალობის შესწავლისათვის. ძლიერი ადამიანები რო არ ყოფილიყვნენ და ასეთ თანადგომა რო არ ქონდა და ძმებს, ალბათ არც გადავამეტებ რო ვთქვა რომ არც ქართული გალობა და ეს კარბელა ან ტკილო ცნობილი გალობები არ შემორჩებოდა საქართველოს. ბოლშევიკური მმართველობის პერიოდში 1989 წელს, როდესაც აღდგა ბოდბის საეპისკოპოსო კათედრა, დეკანოს ვასილ კარბელაშვილს ბოდბელ ეპისკოპოსად დაასხეს ხელი. იგი ცხოვრების მანძილზე ქართული ეროვნული ეკლესიის ისტორიული საფუძვლის განმტკიცებისთვის იბრძოდა. მისი მოღვაწეობა ცარიზმის მენშევიკური მთავრობისა და ბოლშევიკების მთავრობის უმძიმესი წნეხის ქვეშ მიმდინარეობდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ოჯახის წევრებთან ერთად ცხოვრების ბოლომდე ქართული ეროვნული საქმის ქომა გადარჩა. იგი იყო ბოდბელ ალავერდელი ეპისკოპოსი 20-იან წლებში, ეს ის დროა, როდესაც ეკლესიები იხურება, როდესაც საშინელი რეპრესიები არის სრულიად საქართველოში და ამ შემთხვევაში კახეთის რეგიონში. აჯანყების მეთაური ფაქუცა ჩოლოყაშვილი იყო კახეთიდან წარმოშობით და მისი სამეგობრო წრე, მისი ახლობლები, ნათესავები განსაკუთრებით დასაჯეს 24 წლის აჯანყების შემდგომ. ეს ეპარქია იმ პერიოდში ეპისკოპოს ვასილის სამღვდელმთავრო კათედრას წარმოადგენდა, ანუ მან პირადად განიცადა ეს რეპრესიები და გარდა ამისა ვასილ კარბელაშვილის ორი ძმა
Petre da Andreea dachrites tiriponas velze, anu tu gaviazrept ra periodchi uceuda mas mogatseoba, bunebrevia ro am titeul purcel saks mnishneloba. Chemi didi papa rats mamas gan vitsodi Solovakshi tskhovrobnen da mamas tan akhavat patara ro iqo, mama ro amodioda kholme Turme, conana pora daglegili, șemoheuli, cuebi, dar tmuli, da se sclie nebuli, halhe turme, a se usor de voda, zași, s-o zdau trhit, lismere, mama o zdau trhit, o draba de buli. Cartulii eclesiei, da, erisa, zogaduie brivda, cultura, tchoreba și șetani, nișnulovanic, ulidistuis, sa cartulos, martuma di debeli eclesiei, sminda sinot, medzme, bicarbele și ulebi, orieta, stertmetice, risot, stekenberg, sminda, teta și șerat, ha. Calobis moparul tatuis, carbelașulebis, cuaris patiuis semel tatuis, aris didi dresas auli. Cioen adresul ambu dite la pirada țalien emoțiuria ce am tuis pirada, timitom rom, sul ambu cioen rom, carbelașulebis sulieriș taum aulebi uart. Guinda vi pot ca olșem trăvașida, rodesa cioen hotebodit, ojahist europeș taum aulebis, da iko sau barirom. Ce s-a zluat moi de strorum, amadamian is hoatul tapastes, aise, muhta, aiam sauc nebotris. Uahloz, mama valșic, el este documentul de potomasala, ert albuma cei cu rebaro mericem tlianu bași, ne bismir ta interese bulbirs, cartul sa eclesio calo bismu amaketat, horeba sa demogața ubas gaatsnops. Recordul uahlezi istorizm, clavare bian boben, sa calo blebi polum de șestalili ara, amitom smenels beurisa siharul osiehlelis.